მოგესალმებით გილოცავთ გაზაფხულის დადგომას, გაზაფხულის დასაწყისში ქალთა რამდენიმე მნიშვნელოვანი დღესასწაული აღინიშნება, თუმცა იმიტომ რომ ყველა დღე ქალების იყოს. გილოცავთ პირველ რიგში ქალთა დღესასწაულებს დედის დღეს განსაკუთრებულად. მონაგარი დღეს განსაკუთრებული სტუმრებითაა წარმოდგენილი. მე მივესალმები ჩემს სტუმრებს. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მომწანებისათვის. Უჩვეულო მონაგარია. ექიმები არ სტუმრობენ დღეს მონაგარს. Დღეს სტუმრად მყავს სამი არაჩვეულებრივი ქალბატონი: ირმა ხურცია, თამუნა ტაბატაძე და ლალი სეთურიძე. ქალბატონებო, დღეს ბევრი ვიფიქრე, ვინ მომეწვია სტუმრად მონაგარში. ალბათ გაუკვირდება ჩემს მაყურებელსაც, იმიტომ რომ რაღაც უცნაურად შერჩეული სტუმრები მყავს და შეიძლება ლოგიკა გაუჭირდეთ, როგორ ავარჩიე ისინი. როდესაც ვფიქრობდი ეს გადაცემა ჩამეწერა, მიმელოცა ქალბატონებისათვის დღევანდელი დღე, ვფიქრობდი ერთი ნიშნით ამერჩია ადამიანები. დედები, ქალბატონები, რომელსაც ზოგ დედაზე უფრო ბევრი შვილი ყავს, ამავდროულად ბედნიერი ოჯახის დიასახლისები. ადამიანები, რომლებიც ისე ულამაზებენ ცხოვრებას თავის მეორე ნახევრებს, რომ ეს თვალწინ დამედგა რამდენიმე წყვილი, როდესაც ბედნიერებისაგან ანათებენ, თქო ხშირად ვამბობ ხოლმე ამ სიტყვას, ემჩნევათ, რომ მუდმივი სიყვარულის რეჟიმში იმყოფებიან და ამდენად ავარჩიე თქვენი ოჯახები. ბედნიერებაა, რომ ამ ოჯახებში მრავალშვილიანი ოჯახებიც გამოერია. ქალბატონი ირმა მრავალშვილიანი ოჯახის დედა, თქვენთან გადავალ პირველი შეკითხვით, რა არის თქვენთვის ოჯახი? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის და ზოგადად ამ საინტერესო თემაზე გადაცემაში მოწვევისთვის. პირველ რიგში თუ შეიძლება მივესალმები მაყურებელს საღამომშვიდობისა, გილოცავთ დედის დღეს. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ოჯახი ნებისმიერი ადამიანისთვის მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი შვილი ყავს, მოითხოვს უდიდეს პასუხისმგებლობას, თავგანწირვას, მატერიალურ თუ ფიზიკურ რესურსებს და ბევრი შვილის შემთხვევაში ეს ყველაფერი უნდა ავიყვანოთ აღმატებით ხარისხში. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, მაგრამ პირველ რიგში აკეთებ იმას, რაც აუცილებელია, შემდეგ ეტაპზე რაც შეგიძლია და საბოლოოდ აღმოაჩენ, რომ შეუძლებელი შეეწელი. ეს რაც შეეხება მრავალშვილიანი დედის ცხოვრებას. მაგრამ ზოგადად ფსიქოლოგები მიიჩნევენ, რომ ბედნიერება არის ადამიანის მდგომარეობა, როდესაც მის ცხოვრებაში პოზიტიური ემოციები ჭარბობს ნეგატიურს და ბუნებრივია მრავალშვილიან ოჯახში და ზოგადად ოჯახში პოზიტიური ემოცია მეტია, იმიტომ რომ რაც მეტია ბავშვი, მეტი სიხარულია. თუმცა რა თქმა უნდა, ტვირთიც არის და რთულია, მაგრამ რთულია ყველასთვის, ვისთვის არ არის დღეს რთული, ხომ? არც იმ ადამიანისთვის, ვინც თავის საქმეს ერთგულად ემსახურება, თავდადებით ემსახურება, შეიძლება არ იყოს იოლი, ხომ? ასევე ოჯახი არის რთული ქალისთვის, მაგრამ ასევე ოჯახი არის ბედნიერების წყარო. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონი ლალი, თქვენ ბოლოს უნდა მოგიტოვოთ, როგორც მეგობარი და ახლობელი ადამიანი, ამიტომ შეგნებულად თქვენთან არ გადმოვდივარ მეორე შეკითხვით. თამუნა, ჩვენ როგორც ახალგაზრდა დედა, ახალგაზრდა დიასახლისი და მეუღლე, რა არის შენთვის ოჯახი? ოჯახი ჩემთვის პირველ რიგში ძალიან დიდი ბედნიერებაა. ჩვენს ოჯახს, ესე იგი, ბედნიერებას სიხარულს მატებს ჩვენი არაჩვეულებრივი ოთხი პრინცესა ქალბატონი, რომელიც პატარა განსაკუთრებით 7 თვის ბრძანდება. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა და სიახლეა ჩვენი ოჯახისთვის. პატარების შემობრძანება კიდევ უფრო ალამაზებს ოჯახს ჩემი აზრით, რაღაც სხვა მნიშვნელობას ძენს. თუმცა ის ქალბატონები და ზოგადად ადამიანები, რომლებიც თავიანთ პროფესიას ერთგულად ემსახურებიან და წარმატებულები არიან თავის სფეროში, უამრავ ბავშვს ზრდიან პროფესიული მიმართულებით თუ სხვა, ძალიან დიდი შრომა და ძალიან დასაფასებელი შრომა. ქალბატონ ლალი, თქვენი ოჯახი ჩემთვის ძალიან ახლობელია და ეს ალბათ ჩვენ მაყურებელთა ძალიან დიდმა ნაწილმა იცის, ვინ ჩვენ გვიცნობს და არ მინდა ეს ფორმალური და ეს ფამილიარული გამოვიდეს ჩვენი ურთიერთობა. ალბათ ჩვენ მაყურებლის დიდმა ნაწილმა იცის და ნაწილმა არ იცის, რომ თქვენ ხართ ძალიან ცნობილი ადამიანის, ბატონი ანზორ ერქომაიშვილის მეუღლე. და თქვენ გაქვთ საოცარი ოჯახი. ოჯახი, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანისთვის არის თავის საკუთარი ოჯახი. მეც ერთ-ერთი მათგანი გახლავართ, სადაც მუდმივად სიხარულით მოდის ადამიანები და თქვენ სახლში არის თაობათა ცვლა, ერთი კი არა, ძალიან ბევრი ადამიანის. რა ჩემი, ასე ვთქვათ, თქვენთან ურთიერთობის პერიოდში რამდენი თაობა ჩემს თვალწინ გავიდა. რაღაც ფრთიანდებიან და მიდიან და კავდებიან თავისი საქმით და კიდევ ახლები ჩდებიან.
თქვენი ოჯახური ცხოვრების შესახებ. თქვენას თქო ოჯახი ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, რომ თავგანწირვაა და ურთიერთთავშეწირულობა, ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში მე კიდე დაუბრუნდებით ჩემს თუბარ ქალბატონებს შეკითხვით, რომ ხშირად ხდება რაღაც პირად წარმატებებზე უარის თქმა, იმიტომ რომ გვერდით ყავს ადამიანი, რომელსაც წირავთ აუ საკუთარ სიცოცხლეს, საკუთარ დროს და ასე შემდეგ, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ისეთი ადამიანის გვერდით, როგორც მისთანაც თქვენ ცხოვრობთ. რა არის თქვენთვის ოჯახი? დიდი მადლობა ამ შესავლისათვის, ფერიკო. პირველ რიგში მე მინდა ქალბატონებს დედის დღე მიულოცო. ჩემთვის მართლაც ძალიან საპატივცემლო ქალბატონები არიან. თაუნდასთან უკვე დიდი ღრის ურთიერთობას მე ერთი რამე მინდა ვთქვა, სხვათაშორის თაუნდას და გიას ოჯახის ბედი ჩვენთან გადაწყდა. ეს საოცარი დიპლომატიური ოჯახიც ნარცილობრი მაინც ჩვენ ძალიან დამცახურება და მე ძალიან მიხარო, რომ ასეთი ლამაზი და ბედნიერი ოჯახი შეძგა. და მე მარტო ამ ქალბატონებს კი ყველა დედას მინდა მიულოცო დედის დღე, დედობას ძალიან დიდი ბედნიერება, განსაკუთრებით ჩემი პოზიციებიდან, ვინც არ არის დედა. მაგრამ შეიძლება თქვენ რო თქვით ვერიკო ოჯახში, ну, იცით რა შეესაბამება ოჯახში, გაყავს შვილები თუ არა გაყავს შვილები, ოჯახს თავისი მოთხოვნილები აქვს, თავისი პასუხისგებლობა აქვს და ყველა ქალს აქვს საკმაოდ დიდი ტვირთი. და თქვენ როგორ ესე თქვენ სიტყვებიდან გამომდინარე, რომ თქვით, რომ რაღაც შეიძლება და მეუღლის საქმე უფრო წინ დავაყენოთ, მართლაც ჩვენთანაც ასე მოხდა. ჩვენ როცა შევქმნით ოჯახი, მე ძალიან ბევრ რამეზე მომიწია უარის თქმა, იმიტომ რომ მე ვიფიქრე, რომ ჩემს საქმეს, ჩემს რასაც მე ვაკეთებ, ჩემს საკეთებელ საქმეს, მე რომელიც ძალიან მიყვარს დღემდე, ჩემს საკეთებელი საქმეს, სადაც მე მუშაობ. აქვე უთხრათ ჩვენ მაყურებელს, რომ თქვენ ხართ მუსიკათმცოდნე, ფოლკლორისტი, თქვენ წლების განმავლობაში, თქო 10 წლებია უკვე საკუთარი საავტორო გადაცემა რადიოში და ძალიან წარმატებით ისმინება, როგორც მე ვიცი და უამრავი გამოხმაურება აქვს, მოდივმა თქვენ გადაცემა. სადავაა წარმატებული, დიდი მადლობა, მაგრამ მე მაინც ვიფიქრე, რომ ჩემს გასაკეთებელი საქმეს მაინც ჯობია, რომ მისი საქმე დავაყენოთ წინ, იმიტომ რომ ეს ადამიანი ხა მე ახალს არაფერს არ ვიტყვი, ყველა მიცის, რომ რასაც აკეთებს და რაც გაუკეთებია. და მე მაქსიმალურად შევეცადე, რომ ჩემი საკუთარი საქმე, ჩემი თავი გადამეწია უფრო ქვერდზე და მისი საქმის ყოფილიყავ ძირითადად დაკავებული და რაც შემიძლია და არ შემიძლია, მე ვფიქრობ, რომ ვწყობ ხელს. ნუ შეიძლება მეტიც გამეკეთებინა, მაგრამ არა, ძალმშოლოვანი ამბავია, იმიტომ რომ თქვენ მას გავხსნით, რომ ხშირ შემთხვევაში არ არის ადამიანი დედა, მაგრამ ეს არის ძალიან ბევრი ადამიანის მშობელი და აი ამაზე მინდოდა თქვენ გაგიხოთ ხაზი, რომ თქვენს ოჯახში იკრიბება ადამიანები, რომლებიც შეიყვარეს ის საოცარი პროფესია, რასაც ადამიანს უკეთეს პოპულარიზაციას და იქ ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი გამოიზარდა, ასე თქვენ თქვენს ოჯახში. დაგეთანხმები ვერიკო, იმიტომ რომ ჯერდი მე პირადად მაქვს ასეთი დამოკიდებულება ადამიანებს მიმართ, რომ ხო მე ყოველთვის ვეძებ ხოლმე უფრო კარგს. და მე არ შემიძლია ესე ურთიერთობა თუ ადამიანებს მიმართ ძალიან კარგად არ გამეწყვა, ასე ვერ ურთიერთობა. და ამიტომ ვინ ჩვენთან მოდის, მე ყველა განსაკუთრებულად მიყვარს. და მე ამ შემთხვევაში ვფიქრობ ჯერ მართვეს წევრები, იმიტომ რომ მათთან მეგობრობ პირველ თაობასთან და რამდენიმე თაობასთან. არაჩვეულებრივ ბიჭები იყვნენ მაშინ და ბავშვები, დღეს უკვე კაცები არიან. ასე ანსამბლთან, რომელიც ზოგი მართვედანა წამოსული, ზოგი შემდეგ შემოვიდა, რომელიც თითოეული მათგანი ძალიან მიყვარს და თითოეული თითქოს ჩემი ოჯახის წევრია, მე ასეთ შეგნება აქვს. თითოეული არის თითოეულის ტკივილი ჩემი ტკივილია, თითოეული სიხარული ჩემი სიხარულია. რამოდენიმე ოჯახით ჩვენ ოჯახის ჩარევით შეიქმნა. ასე რომ მაგითაც ვამაყობთ, იმათაც ძალიან კარგი ოჯახები აქვთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ლალი არჩევი კომენტარისათვის. მე ისევ ირმას ვუბრუნდები. ირმა, თქვენ გიორგი ანდრიაძის სოლი ხართ. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, გიორგის ძალიან ბევრი ადამიანი იცნობს, ის ასევე წარმატებული ადამიანია და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მამაკაცის ცხოვრებაში, ჭკვიანი და ესე ვთქვათ ძალიან ძლიერი მეუღლის გვერდით ყოფნას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა.
ამნიშნით ავარჩი ეცეთ გადაიმცა რომ თქვენ გიცნობდით და როგორც პროფესიონალს როგორც ჟურნალისტს ფსიქოლოგს მომ კონდა შეხება თქვენთან და გადავწყვიტე რომ იქნებოდეთ კარგი და საინტერესო რესპონდენტი იმიტომ რომ მე მინდა ადამიანებს ნახოს რეალიზებული ქალბატონები როგორც ცხოვრობენ და რეალიზება არ ნიშნავს მხოლოდ პროფესიულ წარმატებას რეალიზება ყველაზე კიდევ მეორე არის ქალის როლი მაინც ალბათ ფიქრობ რომ არის დატოვოს რაღაცა კვალი თავის ცხოვრებაში და ქალი თავის კვალს პირველ რიგში ტოვებს თავისი შვილებით თავისი აღზრდილი ადამიანებით და აი ამ შემთხვევაში თქვენ გარდა იმისა რომ ხართ ძალიან წარმატებული ადამიანის მეუღლე ამავდროულად ხართ მრავალშვილიანი დედა აი როგორ ქმნით იმ აურას როგორ პოულობთ აი ქალთო ლალი თქო რომ მე ბევრ რამეზე უარს ვამბობ იმისათვის რომ ბატონი ანზორი იყოს ბედნიერი და მე მე კიდევ ერთხელ შეუბრუნდები ქალთო ლალის აკაუცბოთ უნდა აღნიშნო ბატონი ანზრის ნაფიქრალში რა წერია ცოლის შესახებ აი რას ნიშნავს ასეთი ადამიანებისათვის ცოლი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი როგორ უქმნით ამ ყუდრო ოჯახურ გარემოს რა არის აი ყველაზე მნიშვნელოვანი რა მეთოდოლოგიას იყენებთ თქვენ ამისათვის თუ ქცევა თუ ჩვეულება რა როგორ იპოვნეთ საერთოდ ერთმანეთზე ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თუ შეიძლება ამ კითხვაზე პასუხს დავიწყებ ზოგადად ქრისტიანული ოჯახის განმარტებით ქრისტიანული ოჯახისა რომელიც დღეს სამწუხაროდ კრიტიკის საგნად იქცა საპოწავე კრიტიკის კერძოდ გამაღიზიანებლად შეხერს ზოგი ერთებისთვის ფრაზა რომ ქრისტიანულ ოჯახში ოჯახის უფროსი თავი არის მეუღლე და პროტესტი უჩდება დღეს ფემინისტური იდეებით გამსჭვალულ ბევრ ქალბატონს სინამდვილეში რას ნიშნავს ოჯახის თავი ოჯახის უფროსი მეუღლე უფროსობა ამ შემთხვევაში ქრისტიანული ოჯახის ჭეშმარიტ მოცემულობაში ფორმულაში არ ნიშნავს ბრძანებობას პირიქით ეს არის მსახურება ოჯახის უფროსი მზად არის ემსახუროს ოჯახის თითოეულ წევრს მათ შორის ცოლს ის პასუხისმგებელია პირველ რიგში ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა პასუხისმგებელია ოჯახის წევრების მეუღლის თუ შვილების ფიზიკურ თუ ფსიქოლოგიურ კეთილდღეობაზე და აქედან გამომდინარე ის ემსახურება ოჯახს და როდესაც ხედავ რომ მამაკაცი ასე ემსახურება ოჯახს შენც ვიღებ მაგალითს და ცდილობ იგივე გააკეთო ხომ მთავარი მაინც პირადი მაგალითია ეს დახლობით იგივე მდგომარეობა როდესაც მეუღლე მამაკაცზე ქცევა როგორც მეფეს მაგრამ მამაკაცი ანუ მეუღლე იქცევა ოჯახში როგორც მსახური და თანაბრად არის ამ შემთხვევაში დედოფლის და მეფის სტატუსი და იქ უფლისწულების და მეფისასულების განაწილებული. ფიქრობ რომ მე გამიმართლა და მე ქრისტიანულ ოჯახში ვცხოვრობ და აქედან გამომდინარე უკვე ყველაფერი ადვილია, უკვე ისიც ადვილია რომ იცი რომ ბედნიერება და მთავარი ოჯახში არის თავისუფლება. ანუ როდესაც ხარ საკუთარი თავისუფალი და შენ არავინ არ გზღუდავს, შენ ხარ ავტონომიური, როგორც მეუღლე, როგორც შვილი, შვილებსაც იგივეს ვიტყოდი და თავისუფლება არის ბედნიერების ერთ-ერთი ფაქტორი, ეს მხოლოდ ჩემი მოსაზრება არ არის, ამას ფსიქოლოგებიც იზიარებენ და მიიჩნევა რომ ავტონომიურობა და დამოუკიდებლობა არის ფსიქოლოგიური კეთილდღეობის, ანუ ბედნიერების განსაზღვრული ფაქტორი. გარდა ამისა, ბედნიერებისთვის მნიშვნელოვანია ჯანსაღი ურთიერთობა და ქრისტიანულ ოჯახში ეს ჯანსაღი ურთიერთობებიც არის. გარდა ამისა, ქალს შეუძლია ჰქონდეს საკუთარი საქმე, გარდა იმისა რომ იყოს დედა და გაზარდო შვილები მასე და მეც მქონდა ჩემი საქმე მე თამუნას ვუთხარი კიდეც ძალიან გამიხარდა და მივესალმები რომ მას 4 შვილი ყავს ასეთი ახალგაზრდა ასეთი ლამაზი და დარწმუნებული ვარ იდეალური მეუღლე და იდეალური დედა და მე ვუთხარი რომ ნუ შეგეშინდება იმის რომ ამ ეტაპზე შეიძლება შენი საქმე გვერდზე გადადო მე 6 შვილის დედამ მე 6 იყო 3 წლის, როდესაც ჩავაბარე დოქტორანტურაში ფსიქოლოგიურზე და შვილებიც და მეუღლეც ამას მიესალმენ, რა თქმა უნდა და მე დღეს საპატრიარქოს რადიოში მიმყავს გადაცემა ფსიქოლოგია ყველასათვის. ასე რომ მთავარი მაინც ყველაზე დიდი რესურსი, რაც ადამიანს გააჩნია ზოგადად ამ ცხოვრებაში იყოს, ეს არის ჩვენი წმენა. გასაკვირველია. უფალს როცა იპოვე, მე ყველაფერი ლაგდება და ამაზე არის არ უნდა მოედოს ამაზე საუბარი ნამდვილად. სულ იცით ამ ხშია თვამბობ ხოლმე, რომ როგორ შეიძლება დედამ იპოვო ღმერთი, იცოდე დედის ლოცვის ძალა და როგორც ექიმს არ შეუძლია დამალოს წამარი, არ შეიძლება ამაზე არ ელაპარაკო და ყველა დედას ამაზე არ მიაძვინო ხმამდე, რომ დედის ლოცვა ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ ადამიანის ცხოვრებაში. გადამრჩენი ნამდვილად. შეიძლება ერთ სიტყვი ამერიკელმა ფსიქოლოგებმა დაასახელეს ემოციები რომლებიც იწვევენ ბედნიერებას და გაგიკვირდებათ, მაგრამ ეს ემოციებია თავმდაბლობა,
პატიება, თანაგრძნობა, თანაგანცდა და მადლიერების უნარი. ყველაზე ბედნიერია ის ადამიანი, რომელიც ყოველდღე ამბობს მადლობა უფალო ყველაფრისთვის. იცით, საოცარია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რელიგიური მცნებები ყველაზე ზნეობრივი ადამიანისთვის ერთი და იგივეა. მას აქვს თუ არა, ვთქვათ, აღსარებლობა და ის დადის ეკლესიაში თუ არის ქრისტიანი თუ არ არის, ზნეობრივი ფასეულობები მაინც ერთია და საბოლოო ჯამში თქვენ ჩამოთვალეთ ის ქრისტიანული ფასეულობები, რაც ამოსავალი წერტილია ჩვენი რწმენის, მაგრამ ამას ამერიკელი ფილოსოფოსები დიახ და უწოდებენ პიროვნულ განვითარებას და პიროვნული და სულიერი განვითარება ერთგზაზე მიდის, მიმდინარეობს ასე. ძალიან მნიშვნელოვანია, ნამდვილად. Რას პეტყვის ქალბატონი თამუნა? თალბატონი თამუნა გახლავთ გიორგი ბაღაშვილის მეუღლე. გიორგი ბაღაშვილი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უცხოვრდადიოდა, ხო ბასია, და ბოლოს იპოვა თავისი დიდი სიყვარული და სხვა შეიძლება ერთ-ერთი წყვილი, რომელიც მე ავარჩიე, სწორედ აი მე ვთქვი, რომ ანათებენ მეთქი, როცა უყურებ ერთმანეთის სიყვარულით. მიხოთ, რომ ოთხი შვილი გყავთ, აკავებულები ხართ და ორივე თქვენ თქვენი საქმე გამწესებია, ხომ თქვენ არ ტოვებთ თქვენს გამითარებას, მე ვიცი, რომ აქტიურად ცხოვრობთ, ისე როგორც უნდა იცხოვროს ახალგაზრდა ქალბატონმა პარალელურად ოჯახისა. პირველ რიგში დიდი პატივისცემა უნდა გამოვხატო მინდა თქვენი ოჯახის მიმართ, იმიტომ რომ ჩემთვის და ჩემ მეუღლესთვის განსაკუთრებით პატივსაცემი და საყვარელი ოჯახია. მით უმეტეს რომ დიახ, ჩვენი შეუღლება გარკვეულწილად მათი ნამსახურებაცა ასე გამოვიდა, იმიტომ რომ ჩვენი პირველი შეხვედრის შემდეგ ჩვენ ვესტუმრეთ ამ არაჩვეულებრივ ოჯახს და ეს ფრაზა მახსენდება, რომ ყველა დიდი მამაკაცის მიღმა უნდა ვეძებოთ დიდებული ქალბატონი და სწორედ ეს ის შემთხვევაა ჩემი აზრით. და ისეთი არაჩვეულებრივი ატმოსფერო დაგხვდა ჩვენ ამ ოჯახში, განვიმსჭვალეთ, ასე ვთქვათ, ამ პოზიტიური ენერგიით დავიმუხტეთ და შემდეგ რაღაც კარგ ფეხზე გეწვიეთ, ასე ვთქვათ. და ყოველ წელს ჩვენ 9 ივლისს შევხვდით და ყოველ წელს აღვნიშნავთ ხოლმე ამ არაჩვეულებრივ ოჯახში. რაც შეეხება საქმიანობას, ძალიან სასიამოვნოდ ისაუბრეთ თქვენს ოჯახსა და ნამდვილად მისაბაძი ქალბატონი ბრძანდებით, აი მეუღლის ხელშეწყობასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, როდესაც მეუღლეები ასეთი ურთიერთპატივისცემით არიან განწყობილი ერთმანეთის საქმიანობის მიმართ. ჩვენ შემთხვევაშიც ასეა საბედნიეროდ და მე ვთვლი, რომ ჩემი მეუღლე დიდ საქმეს აკეთებს, ქართულ მრავალხმიანობას აცნობს მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებს, როგორიც არის სტენფორდის, ბერკლის, ახლა ჰარვარდში გვაქვს ჩანიშნული, ასე ვთქვათ, ღია ლექცია, რომელზეც არა მხოლოდ სტუდენტები, არამედ სამეცნიერო წრეებიც ესწრებიან. და ვფიქრობ, რომ ქართული კულტურის პოპულარიზაციისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა. გარდა იმ საესტრადო საქმიანობისა, რომელიც რამდენად შეიყვარა მაყურებელმა. და არ ვიცი, როგორ შეიძლება, რომ გვერდში არ დაუდგე ასეთ კეთილშობილურ საქმეში მეუღლეს. თუმცა, ჩემთვის უდიდესი სტიმულია, რომ თვითონაც ასე მიდგას გვერდში და სულ ცდილობს, რომ კონდეს მე ის თავისუფალი დრო, როცა შევძლებ თვითრეალიზაციას. და მისაქმიანობაში ჩართული ვარ მარკეტინგული მიმართულებით, როგორც საერთაშორისო ლექციებში, ასევე საესტრადო საქმიანობაშიც და ეს ძალიან დიდი სტიმულია ჩემთვის. და გამოცდილებაც ამასთან. დიდი მადლობა. ბედნიერება. ფსუ ფიქრობდი, რომ რაღაც ამ დღეს მინდა, რომ ადამიანებმა, ქალბატონებმა უყურონ ბედნიერ ოჯახებს. ბედნიერ ოჯახებს ნამდვილად, იმიტომ რომ რაღაც დადებითი პოზიციური ენერგია მინდა, რომ მიეწოდოს ადამიანებს და გასაღებიც იპოვნონ თითოეულმა და ის, ვინც ჯერ არ არის დაოჯახებული და აპირებს, რომ შექმნას ოჯახი, მინდა, რომ აი იფიქროს, რომ სპონტანურად არ შეიძლება ადამიანმა შექმნას ოჯახი, რომ ამას ძალიან დიდი დაფიქრება ჭირდება და როგორ იპოვოს აი ეს მეორე მე, რომელიც აი მას აი ეს ჰარმონიული და ბედნიერი ცხოვრების საშუალებას მისცემს. და მე ისევ გიბრუნდებით თქვენ, რა ასე ვთქვათ, გზავნილს დაუტოვებდით ქალბატონებს, აი რას ურჩევდით ადამიანებს, აი პირადი გამოცდილებით რა შეიძლება უთხრათ, როგორია გარემო, სადაც თქვენ ტრიალებთ, როგორი მდგომარეობაში ყოფებიან თქვენს გარშემო? უამრავი მე პირადად ესეთი პროფესია მაქვს, თუ კი რამ გაჭირვება დედამიწაზე ტრიალებს, ჩემს ახლოსა, ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანია ნამდვილად, ესე იგი გაუსაზრის მდგომარეობაში, ბევრი ათასნაირი თვალსაზრისით. რას ურჩევდით თქვენ ქალს? რა არის მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი?
არჩევა ცოტა რთულია, შეიძლება რაღაც ჩვენი პირადი გამოცდილებიდან რაღაც მაგალითები მოვიყვანოთ. Ზოგადად ადამიანს და მით უმეტეს თანამედროვე ქალს ამ სამყაროში ძალიან უჭირს და მედია სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს. Მედიის გავლენა სამწუხაროდ ნეგატიური უფრო ადრეს ახალგაზრდა ქალზე ვიდრე პოზიტიური, თუნდაც გავიხსენოთ ის, როგორ აშუქებს მრავალშვილიანი ოჯახების ან მრავალშვილიანი დედის ცხოვრებას თანამედროვე ქართული ტელევიზია, ხომ? Წარმოდგენილია მრავალშვილიანი. აი, მრავალშვილიანი ოჯახები წარმოდგენილები არიან, როგორც მხოლოდ სოციალურად დაუცველები და რაღაც მრავალშვილიანი დედის გარკვეული სტერეოტიპი შექმნეს, რომელიც ხშირ შემთხვევაში სინამდვილეს არ შეესაბამება. Და მე მინდა მრავალშვილიანი დედის მაგალითი აი თან უნდა იყოს. Და აი ასეთ ქალებზე იყოს წორება და ესეთი ადამიანები იყვნენ თანამედროვე ახალგაზრდებისთვის ორიენტირები. აი რჩევა ხმა მაგალითი ნათქვამია, მაგრამ მე ძალიან მინდა რომ დღეს ახალგაზრდა ქალებს ჰქონდეთ და ყავდეთ სწორი ორიენტირები, საზრდოობდნენ სწორი ღირებულებებით. ვინაიდან ის საშუალებაც მინდა რომ ჰქონდეთ თქვენ რა თქმა უნდა ძალიან ძლიერი მეუღლები გიმაგრებთ გვერდს სამივეს წარმატებულ და წარმატებული ადამიანები ჰქონდეთ საყვარელი საქმე რომელსაც თავდადებით ემსახურებიან ოჯახსაც თავდადებით უნდა ემსახურო და რა თქმა უნდა საყვარელ საქმესაც მოიპოვო გარშემო ბევრი პოზიტიური ამბავი იმიტომ რომ ის რაც დღეს ხდება მედიით ნეგატიური ინფორმაციის უწყვეტი ნაკადი ასევე ნეგატიურად აისახება ადამიანის არა მარტო ფსიქიკურ არამედ ფიზიკურ ჯანმრთელობაზე ნახეთ თქვენს გარშემო რაც შეიძლება ბევრი კარგი ამბავი და ყავდეთ გარშემო ბევრი კარგი ადამიანი მე კი ვიცი რა თქვენ ცხოვრობთ ისე მე თქვენი ვთქვა საზოგადოებრივი აქტივობაც ვიცი რომ აი მრავალშვილიანი ოჯახების რაღაც გაერთიანებული დიახ მე ვარ მრავალშვილიანი ეხმარებით იმ ადამიანებსაც უჭირთ იცით რა არა ეს სოციალური პროექტი არ არის ანუ ეს არის ორგანიზაცია მრავალშვილიანი დედების მიერ დაფუძნებული და დააფუძნა ის 12 შვილის დედამ ნინო ალფაიძე მენაბდემ ეს არის დაახლოებით 100 ჟღერს მათი გზავნილი მრავალშვილიანი ოჯახები მრავალშვილიანი ოჯახებისთვის. ისინი უწევენ პოპულარიზაციას მრავალშვილიანობის და თვლიან რომ მრავალშვილიანობა არის ქვეყნის სიძლიერე და ნამდვილად ესე ანუ ბევრი შვილი ქალისთვის მარტო ზეციური სასუფევლის საგზური კი არ არის, არამედ არის მყარი საყრდენი აქამ მიწაზე და ამ ქვეყანაზე მეტი мотиваცია გაქვს, მეტი სურვილი გაქვს, მეტი ძალა და ენერგია გჭირდება. მოდუნების უფლება. Არა, გაქვს მოდუნების უფლება და რა ვიცი, ამბობენ რომ მრავალშვილიანი დედები გამოირჩევენ ორგანიზატორული ნიჭით, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელი. საქართველოს ეს ერთი დიდი სოციუმია, სადაც ისინი ცხოვრობენ და არ შემიძლია ქართველი მე ვთქვი, რომ ამ წიგს აუცილებლად წავიკითხავ მეთქი ჩემი გადაცემის დროს და საოცრება როცა მეუღლე და თანაც მეუღლე როცა ანზორ ერქომაიშვილი წერს კარგი მეუღლე ოჯახს მზის სხივებით ათფობსო ესე იგი ნამდვილად ესია თქვენ სახლში ესე იგი არ მეგულება ადამიანი რომელსაც არ მეუჩხარია ამ ოჯახში ხომ ასია და ვინც შედის კართან გონიოდ რომ ყოველთვის მას ელოდებიან იციან მას რა უყვარს და ყოველთვის იმ პირველი ადგილი სადაც თქვენთან სტუმარი ჯდება ეს არის სასადილო მაგიდა იმიტომ რომ იქ ყოველას ეს ეხლა ცითა ჩემთვის მთელი ცხოვრების მანძილზე ოჯახი აღიქმება რაღაც განსაკუთრებულ სითბოდ. იქ არის რაღაც სურნელი ოჯახის და ჩემთვის თქვენი ოჯახი ნამდვილად ასეთია. და ამაზე ამ ზისხივებივით შენათფობ ლალი ამ ოჯახს ნამდვილად. ანზორ დიდი ადამიანია, ბატონო, დიდი ადამიანია, მაგრამ მის გვერდით რო იდგეს ადამიანი, რომელიც ამ სითბოს არ გამოსებს, სადაც ჩვენ გამოსებს, შეუძლებელია რომ იქ ადამიანებს და საოცარი რაღაც აქვს კიდევ დაწერილი. ლამაზი ოჯახის ჰარმონია ბეთჰოვენის მუსიკის ჰარმონიას უტოლდებაო. ესე იგი რა ჰარმონიას გქმით ქალტონალი ასეც მარტო საკუთარ თავზე და გამოთარებას ესე ნუ ხერხულია ჩემთვის ნამდვილად მე ასე არ ფიქრობ ძალიან მერიდება ეხლა ეს ციტატოს გასაგები იმიტომ რომ ნამდვილად თან არ გახლავთ თქვენი მეუღლე ის ადამიანი რომელიც ესე ეგრერიგად ისვრის ასე თქვა ციტყვას ამბობს რომ ასე არ ამოდის თუ არ გრძნობს ამას ეგ გასაგებიც გასწავლეთ თქვენ რა სურჩებით ქალბატონებს ლა დიდი მადლობა პერიკოს ეს შეფასებისთვის მე ცოტა არ ტიყოს უხერხულ მდგომარეობაში ვიქცი და მე ვერ მივიღებ თლიანად ამას ჩემ თავზე ამბობს თუ ასეა ძალიან მიხარია რა ასეა რა შეეხება თვითონ აი ოჯახურ იდილიას და ტრადიციას. სოციალურის ეს ოჯახური სითბო, ოჯახური გამასპინძლება, ოჯახში მომზადებული ეს ყველაფერი ჩემი დედამთილიდან მოდის. ის იყო საოცრად ტრადიციული ქალბატონი.
ჩემი ოჯახი ცოტაშორის ასეთვე ტრადიციული ოჯახი იყო, საიდანაც მე წამოვედი და აი მე მინდა რატომღაც აი სულ ასე ვფიქრობ, რომ ის ტრადიცია რაც დამხვდა, მე არ დავარღვიო და იყოს ასე გაგრძელდეს სულ მუდამ. თუ მე ამას ვახცევ, აი ხა თამ უნდა არის ხოლმე ჩვენ ოჯახში, შენ ხშირად ხარ ჩვენ ოჯახში, თუ მე ამას ვახცევ, მე ძალიან მოხარული ვარ და ვფიქრობ, რომ გამართლებულია. ჩემი ამ ოჯახში მოღვაწეობა. ალბათ იცით, რაღაც ანალოგსაც ხედავს, ეს ხაზიც არ იკარგება, იმიტომ რომ დედაზეც ანალოგიურად უწერი, ახლა მე არ ვიცნობდი ბატონი აზორის დედას, მაგრამ მე მგონი ვიცნობ. იმიტომ რომ იმდენ რამეს თუ შეყვები და თუ თვითონ ესე იგი ეს დედის რასაკვირველია ძლიერი დედის ზეგავლენა ოჯახზე და ის ზუსტად ტრადიციული რაღაც თვისებების შენარჩუნება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ყველგან იგრძნობოდა თქვენ საფხაზის გამგზელებს. თამუნა არ მოსწრებია ჩემს დედას, მაგრამ გია ძალიან კარგად. ხო, გია და ბატონი ჯემალის ოჯახი ძალიან ხშირად ურთიერთობდით ჩვენ და მე მგონი გია ძლიერი და ტრადიციული ქალბატონი. მე ეს წარმომედგენია და შულზე უზომოდ შეყვარებული რაღაც ხალხი. და ასეთი შვილებიც გაზარდა სხვათაშორის. ნამდვილად ასეა. თამუნა, კიდევ ერთხელ, რას ურჩევდით ქალებს? რა არის რაშია ბედნიერება? აი რა არის თქვენი ეს ძალიან დიდი გამოცდილება ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი. ცოტა უხერხულია ჩემგან ისეთი ქალბატონები ბრძანდებიან ნამდვილად. დასაფასებელი და გაცილებით უფრო გამოცდილი ჩემზე. თუმცა ჩემი აზრით ოჯახურ სიძლიერეს ძალიან ამყარებს ოჯახური ტრადიცია, აი ბრძანა ქალბატონ მავალიმ და ასევე პირადი მაგალითი. იმიტომ რომ ძალიან გამიმართლა რომ ასეთი ოჯახის შვილია გია და ასეთი სიტყვა დამხვდა მე ოჯახში. პირველივე დღიდან, შესვლის დღიდანვე, როგორც საკუთარი შვილი, ისე მიმიღეს. ერთ რამესაც ვიტყოდი, ჩემთვის ძალიან უცნაური იყო, როდესაც მეუღლის მშობლებს დედას და მამას უწოდებდნენ. მაგრამ რატომღაც ასე მოხდა, ისე ბუნებრივად ვუწოდებ მე მათ დედას და მამას, არც მიფიქრია ამაზე. ალბათ ოჯახური ტრადიციაც არის, იმიტომ რომ დედა ჩემიც ასე იყო და ძალიან დიდი სიყვარული ჰქონდა მამა ჩემის მშობლების მიმართ, ბებიას და ბაბუას მიმართ, მაგრამ თვითონ ეს ატმოსფერო, იმდენად ბუნებრივი სიყვარული შეიქმნა, ასე ვთქვათ, რომ სხვანაირად არ შემეძლო. აი ისინი რომ ასე გვიდგანან მხარში გიას მშობლები, ჩემი მშობლები, ეს ძალიან დიდი სიძლიერეა, როდესაც ოჯახი ამდენად გიწყობს ხელს, ასე ცდილობს რომ გაგახარო, შენ ცდილობ რომ შესაბამისად განვითარდე და გაახარო ისინი, ასე ვთქვათ. და ასევე პირადი მაგალითი. როდესაც გიას დედა ასე თბილად მიმიღო პირველივე დღიდან, იგივე დედა ჩემზე როგორ მიწყობს ხალს, მე ცდილობ რომ ასეთივე ვიყო ჩემს ოჯახში. რამდენად გამომდის, ნუ მე ცდილობ მაქსიმალურად. ორივე არაჩვეულებრივი კულინარია, დედა ჩემიც და გიას დედაც სახში ამზადებენ და მეც ვცდილობ რომ გავიმეორო და სახში მოვამზადო. ხო, ამბობენ რომ კარგი კულინარის შვილები ყოველთვის ძალიან კარგი კულინარები არიან და მე მაჩნია რომ ვინც არ უნდა იყოს ქალი, უნდა იყოს კარგი კულინარი, იმიტომ ის უხდა. მე ხაბოსმედი თამუნას, თამუნა თქოს საოცარი სიბრძნე. ძალ დედამთილია, დედამთილს დამოკიდებულებას გულისხმობ და მე ვფიქრობ ეს სამაგალითო უნდა იყოს და ხა შენ მოგმართე, რას ურჩევდით? მართალი გითხრა, ვერიკო, ცოტა უხერხულია ვინმეს რამე ურჩიო, იმიტომ რომ ყველას თავისი ცხოვრების სტილი აქვს, ყველას თავისი მოდელი, მაგრამ აი მე ამ ქალბატონებმა რაც გამოთქვეს, ეს თავისი გამოცდილება გაუზიარეს ყველას და ჩვენ სმენელებიდან ვისაც აქვს სურვილი მიიღებს, ვისაც არ აქვს სურვილი არ მიიღებს და მეც ერთ დავამატებდი მარტო რომ არ არსებობს ოჯახი, რაც არ უნდა ჰარმონიული იყოს, რომ იქ შეხლა შემოხლა მაინც არ იყოს. ოჯახი, ასე ამბობენ, ოჯახი, იმას ნიშნავს ოჯახიც უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ესეც არის ყველა ოჯახში, მაგრამ ყველას მეც კიდე ერთ რამეს დავამატებ, მოთფინება. ალბათ ყველაფერს ჯობია, რომ ყველაფერს მოთფინებით შეხედეთ, რომ ყველაფერი გაიგო, წარმავალი აქვს ცუდიც, რა თქმა უნდა, ყველაფერი არ იქნება. ხდება ხანდახან გაუგებრობას, მაგრამ ამას ყველას მოთფინებით უნდა. ბოშებ ხარ. თუ შეიძლება დავამატებ, რომ ამ სამყაროს მთავარი გზავნილი მაინც არის სიყვარული. სიყვარული, რომელიც არ მედიდურობს, არ მგზანებლობს, არ მრისხანებს, არ ღალატობს, წყენებს არ ითვლის, პატიობს, ითმენს, უძლებს, სწამს და იმედი აქვს. ხო,
Da fussuro, bedniyerebas, siharuls, arachoulebrebs, tamomalobas, shvilebs, shvili-shvilebs da. Ravits, minda ro bevri bedniyeri deda iqo sakartveloshi. Proebit, na reklamis shemdeg ubrundebit studiyashi, akhals dubnobtan ertat.